Ավելիչի գիլոցავთ Գյորգովას, რაც შეეხება ჩვენი პრესკონფერენციის თემას. 2014 წლის 30 აპრილს საქართველოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიამ მისმა ხელმძღვანელმა თვამარ ჟვანიამ დაარეგისტრირა თვითმართველობის არჩევნებისთვის საქართველოს ქრისტიან-დემოკრატიული პარტია, რომლის ყოფილი თავმჯდომარეც არის ცნობილი ნაციონალი შოთა მალაშხია. Რისი უფლებაც არ ჰქონდათ, ვინაიდან საქართველოს რეესტრში დღევანდელი მონაცემებით ამ პარტიას თავმჯდომარე არ გააჩნია და უფლებამოსილი პირი, ვისაც შეეძლო ეს პარტია რეგისტრაციაში გაეტარებია და რისი უფლებაც მხოლოდ და მხოლოდ ან თავმჯდომარეს, ან ის უფლებამოსილ პირს აქ, ან ხელმწიფოსთან ხელის მოწერის, ეგეთი პირი ამ პარტიას არ გააჩნია. ეს ნაციონალურმა მოძრაობამ და კერძოდ მალაშხიამ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ გააკეთეს, რომ საარჩევნო კომისიაში ყავდეთ დამატებით კიდევ ერთი წევრი და დამკვირვებლები. წლების განმავლობაში, თქვენ კარგად იცით, 9 წლების განმავლობაში ნაციონალური მოძრაობა როგორ აკავებდა საქართველოში არჩევნებს და დღესდღეობით კიდევ აქვს იმის სურვილი ცენტრალურ საარჩევნო კომისიას და კერძოდ თამარ ჟვანიას, რომ არჩევნები კიდევ გაუყალბოს ხალხს, მაგრამ ამის უფლებას ჩვენ, საზოგადოება, უფლებადამცველები და მთლიანად საქართველოს მოსახლეობა არ მივცემთ, ვინაიდან საქართველოში უკვე სხვა გარემოა და სხვა შეხედულებები აქვს ადამიანებს და არავინ არ მისცემს იმის უფლებას, რომ კიდევ ერთხელ დაგვართვას ნაციონალურმა მოძრაობამ ხმა. რაც შეეხება სასამართლოს, სასამართლომ განიხილა ეს საქმე, ვინაიდან იყვნენ ადამიანები, რომლებმაც უჩივლეს ამ პარტიის დარეგისტრირებას, ანუ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. სასამართლო მოგეხსენებათ, არის კუბლაშვილის მართული ორგანო და სააკაშვილის მართული ორგანო. სასამართლო ნებადართო ამ პარტიას უფლება მიიღო თვითმართველობის არჩევნებში და ჩვენ კიდევ ერთხელ ვაპროტესტებთ ცენტრალური საარჩევნო კომისიის მოქმედებას. არ შევეშვებით მანამ, სანამ ეს ადამიანები დარჩებიან ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, ვინც წლების განმავლობაში ქართველ ხალხს ართმევდა ხმებს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით კილოცავ თევანდელ დღეს. რაც შეეხება თვითონ ამ პარტიის სახელწოდებას, მე პირადად როგორც ქრისტიან ადამიანს შეურაც ყოფილად ვიგრძენი თავი, იმიტომ რომ სადღა ნაციონალური მოძრაობა და სად ქრისტიანული კონსერვატიული პარტია, რა ოჯახის განვითარებაზეა და რა ქრისტიანობაზეა საერთოდ საუბარი, მე ვერ ხვდები. უბრალოდ მინდა ერთი ფაქტი აღვნიშნო. ჩვენ კარგად გვახსოვს ნაციმოძრაობის მიერ ჩატარებული 19 აპრილის აქცია რუსთავაზე, სადაც მიხეილ სააკაშვილი ერთ-ერთ ცნობით მამათმავალთან ერთად იდგა გვერდში და მან ეროვნული მოძრაობა გამოაცხადა საქართველოში ნაციონალური მოძრაობის სახით. ასევე გვესმის შეძახილები როლანდ ახალაიასგან აქციაზე, რომ ისინი იწყებენ თურმე ეროვნულ მოძრაობას. ეროვნული არა, მაგრამ შეგვიძლია ეროვნული მოძრაობა დაიწყონ ან სხვა რაღაც ქვეყნის, რომელიც ვთქვათ ჩვენთან ესე ახლოს არ არის და არ მეგობრობს, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც ხალხს ქუჩაში ხოცავდნენ, ადამიანები, რომლებიც პატარა ბავშვების წინ მშობლებს აუპატიურებდნენ, ადამიანები, რომლებმაც 10000-ობით ადამიანი უკანონო დააპატიმრეს, არ შეიძლება ქრისტიანული სახელით გამოდიოდნენ საერთოდ, ადამიანები, რომლებიც ტაძრებს არბებდნენ და ანგრევდნენ. ჩემი აზრით ეს არის ქრისტიანობის დისკრედიტაცია პირდაპირი. ეხა არ ვიცი, უბრალოდ ამას შეიძლება ვერმა ყურადღება არ მიაქცია, მაგრამ ჩემთვის ეს არის შეურაცხყოფა. და ალბათ მიმართავთ ზომებს, რომ ეს ადამიანები გამოვიდნენ და ახსნან თუ რატო გააკეთეს ეს. სხვა არაფერი თუ არა ხალხის მოტყუება, ისევ ეროვნულობით შენიღბვა და ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში კვოტების მიღება იმისთვის, რომ არჩევნები ისევ გააყალბონ, მაგრამ ამის უფლება ჩვენ მათ არ მივცემთ. ამ სამართლებრივი კუთხით საქართველოს რეესტრში არ მოიპოვებოდა ინფორმაცია თუ ამ პარტიას დღევანდელი მონაცემები ყავდა თუ არა საერთოდ თავმჯდომარე. ანუ უფლებამოსილი პირი, ვისაც შეეძლო ეს პარტია ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში დაერეგისტრირებია, ანუ ამ პარტიას დღევანდელი მონაცემებით 2014 წლის 30 აპრილის მონაცემებით, როცა ცესკოში მიიტანეს ეს საბუთები დასარეგისტრირებლად, ამ პარტიას თავმჯდომარე და უფლებამოსილი პირი არ გააჩნდა, ვინაიდან ყოფილ თავმჯდომარეს შოთა მალაშხიას და უფლებამოსილ პირს ვადა ჰქონდა დასული. რასაკვირველი აქ იკვეთება თამარ ჟვანიას ბრალეულობა, ვინაიდან თამარ ჟვანიამ დაარეგისტრირა ეს პარტია ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში
შემდეგ როდესაც სარჩელი იქნა შეტანილი სასამართლოში, სასამართლომ კუბლაშვილის სასამართლომ ხელმძღვანელა კუბლაშვილის და ნაციონალური მოძრაობის მითითებები და რაც აღგვირელია ამ პარტიას დართო იმის უფლება, რომ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში დარეგისტრირებულიყო და კიდევ ერთხელ შეეცადნონ, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრებმა გააყალიბონ არჩევნები. Ai să ceva mai multe informații, să mai știu. Da, ce n-au ținut la tânșac mes, mi-au cuvânt bolunde, mi-au cuvânt bolunde, arda ușe ptimas, rom șenir buli naționalul, modrau bis, xvada spa partie ma, mi-au cuvânt monatile va fi tot mai cât malashkia gama uideșen, de ce ele va cuplașul ma moindomos, rom șeconas partia. Holdam holdes imitom ხდება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ყავდეთ, რაც შეიძლება მეტი წევრი. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. ეს პარტიას არ ყავს მაჟორიტარები, არც მერის კანდიდატი არავინ არ ყავს, უბრალოდ. Holdam holdes ნაციონალურ მოძრაობასთან და უნდა თუ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში მეტი წარმომადგენელი ყავდეთ. Eger Nikamelias reclama pidia, ძალიან დიდი ბანერი, თავისუფალი ზონის ოფისზე. Ეს არის მიუღებელი და ამას ატომღაც ყოველდღეს არ აქცევენ შესაბამისი ორგანოები, იმიტომ რომ არა ყველაფერს თავის წესდება აქვს, ყველა არასამთავრობოს თავისი მიზნები გააჩნია და ეს თუ მიზნად უწერია, მე მგონი არ უნდა დაერეგისტრირებინა საერთოდ, იმიტომ რომ არასამთავრობო თუ არის, რატო არის ნაცმოძრაობის PR კამპანიისთვის განკუთვნილი. ჩემთვის არ მიუღებელი არის. Nu, magitom are 30.000 arasamtvaroburu arsebobs sakartvelosh da patroni ar qavs am kveqanas. Rogorc 50.000 partia tu artsdebi qualaze meti partia qavs sakartvelosh. Rogorc chinetchi milion nakhovian kveqanashi ari 20 partia su. Temade chveni ganzhadeba. Tu rogorc khvdobi ra usiasan dakavshirebi da chven namdulot uabirebs am temis sagrzelebas. Chven zalyan Rasapirele, aramarto gasichireba, es chven ar gapisachirebia, chven moupovet es informatsia ubraud. Es sajaroa, es informatsia aris sajaro da moupovet. Rats sheekheba Tamar Zhvanias da im adamianebs, romlebits tslebis ganmavlobashi kidev ertobis CSK-shi imqopeboden da aqalbeben archevnebs, chven vaqvirdebit da ar daushvebt, rom khartvel khalks tsaartvan khmebi gauqabon archevnebi da mouparon kidev ertkhel კიდევ ერთხელ მოგვიყვარონ ხმები.